მოგესალმებით, მე გახლავართ ირაკლი ზაქარიაძე. 2025 წელია, 9 დეკემბერი დაიწყო. ვიმყოფები პარიზში. გადავწყვიტე YouTube არხზე ჩემი მომართვა. მოგმართო, ეს ჩემი YouTube არხია, სადაც მე წვდომა დავკარგე სამწუხაროდ და მინდა მოგახსენოთ ყოველივე, რასაც მე აქ ვამბობ, ნათქვამი მაქვს პარლამენტში წერილობით. მიწერილი მაქვს საპატრიარქოში, მიწერილი მაქვს პროკურატურაში. სამწუხაროდ რეაგირებას ამაზე არავინ არ აკეთებს და ხორციელდება ჩემზე დევნა. მე თქვენ მოგმართეთ და გითხარით, ჩვენ შორის სიმართლე უფალმა დაამტკიცოს. ვინ ამბობს ჩვენ შორის ჭეშმარიტებას, ეს უფალმა გადაწყვიტოს. მე თუ ამდენი მაჩვენა უფალმა, 10 სატანა, ან ნაწინასწარმეტყველი ანტიქრისტე, კიდევ ერთხელ გეუბნებით, სადაც მედიცინა უძლურია, მომართეთ ისეთი ავადმყოფის პატრონებმა. აგერ არის ჩემი ელექტრონული პოსტა. არ მოგერიდოთ ნებისმიერ დროს მომწერეთ, ჩვენ შორის სიმართლე უფალმა დაამტკიცოს. ეხლა დავიწყოთ. ეს არის საქართველოს პატრიარქი ილია მეორე. სატანა. ადვოკატი ვიტალი ხალვაში. სატანა. ბათუმის საქალაქო სასამართლოს მოსამართლის თანაშემწე ნესტან მარჯანიშვილი. სატანა. დავით გელაშვილი. ფოთის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე. სატანა. ბიზნესმენი, ყოფილი კგბ-შნიკი რუსლან კაკაბაძე. სატანა. თამარ ბეჟანიშვილი, ქალაქ ბათუმის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე. სატანა. საქართველოს მმართველი ბიძინა ივანიშვილი. სატანა. მოსამართლე ლევან მორუსიძე. სატანა. ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. სატანა. ბათუმის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ჯუმბერ ბეჟანიძე. სატანა. ბათუმის საქალაქო სასამართლოს მოსამართლის თანაშემწე ციცინო მაჯარაშვილი. სატანა. ნაწინასწარმეტყველი ანტიქრისტე. მე ჩემი ვთქვი და კიდევ ვამბობ. საქმეს უნდა ბოლომდე მიყვანა და ეხლა მინდა მიმართო იმ ცხოველებს, რომელიც სურათებიც თქვენ გაგიზიარეთ. 11-ვეს. სახელითა მამითა, მამისა, ძისა და სულისა წმინდისა. თქვენ ძველი აღქმის მიხედვით დაიწვევით კოცონზე, შეეწირებით მამა ღმერთს. ეს გარდაუვალია, თქვენ არც ბოდიშის მომხდელი არ ხართ და არც იმის ამღიარებელი ხართ, რომ სატანები ხართ და თქვენი დემონთა ლეგიონი ყავთ. რაც საქართველოში ცუდი ხდება, თქვენით ხდება, თქვენ უნდა მოისპოთ, რომ გაბწყინდეს საქართველო. აქ უკვე გამორიცხულია სხვა ლაპარაკი, აქამდე მოყვანილი ლაპარაკი, სიცილი, ხარხარი, ფულის შემოთავაზება, მეგობრობის თხოვნა. საქმე არის ბოლომდე მისაყვანი, სატანებო. მოგმართავ პირადად შენ, ილია მეორე. ყველაზე მეტი შენ გაქვს ნაკითხი, წმინდა წერილები და ბიბლია. ძველი აღქმის მიხედვით დაიწვევით ცეცხლში. ნუ ელოდებით, რომ მოვალ და ჩემს სულს მოგცემთ. ნუ ელოდებით, რომ იბატონებთ ჩემზე. კიდევ რაღაცა მინდოდა მეთქვა. კარგად გრძანდებოდეთ. ყოველივე კარგს გისურვებთ, უფალმა გაგვაძლიეროს, ჯანმრთელობას, მხნეობას გისურვებთ. მოინანიეთ, მოახლოებულია სასუფეველი ღვთისა. დამიკავშირდით ისეთი ავადმყოფის პატრონებმა, სადაც მედიცინა უძლურია. სატანები დაიწვევიან ცეცხლში, შეეწირებიან მამაღმერთს, ამის მერე დავждებით. ყველა ერთად ვილოცებთ, შევთხოვთ უფალს მოსვლას. სხვანაირად გადაშენების პირას ვართ ქართველებო. უფალმა გაგვაძლიეროს. თქვენი მონამორჩილი ირაკლი ზაქარიაძე.